Happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday, happy birthday, happy birthday to you. Გასართობი ცენტრი ბავშვებისთვის Magic Club-ი, რომელიც ერთი წლის განმავლობაში პანდემიის გამო შეჩერებული იყო, მუშაობას აახლებს. Იმისთვის, რომ COVID-ისგან უსაფრთხო გარემო იყოს შექმნილი, არსებულ რეგულაციებს იცავენ. Მოქმედებს დეზობარიერი და ტემპერატურას ყველა შემოსვლას უზომავენ. Magic Club-ის გახსნას მიესალმებიან როგორც დაწესებულების თანამშრომლები, ასევე თავად ბავშვებიც. Ჩვენ უკვე ადვართ გიმას პიზოდ, ბავშვთა გასართობი ცენტრი Magic Club-ი აგრძელებს მუშაობას ყველა რეგულაციების დაცვით. Ჩვენი პროგრამითა და გმირებით შევქმნათ ბავშვებს სასიამოვნო გარემო. მთელი გუნდი მოხარულები ვართ, რომ ერთწლიანი პაუზის შემდეგ ისევ თავისუფლად ვაგრძელებთ მუშაობას. ჩემო პატარემო, Magic Club-ი გელოდებათ. ძალიან მიხარია, რომ გაიხსნათ ერთ ყველა ბავშვებს გულოცავ.